патриотизмს აღზრდა სჭირდება. Შეიძლება ადამიანი იყოს მოწმუნე, მაგრამ შეიძლება არ იყოს პატრიოტი. Ну патриотизм სჭირდება აღზრდა ბავშვობიდან აღზრდა. Ай საწმუნოება უფრო ადვილად შეიძლება მიიღოს ადამიანმა, რაღაც უფლის მადლი შეეხოს მის გულს და რაღაცა გარდაიქმნას და შეიცვალოს ერთ დღეში, მაგრამ ესევე არ ხდება პატრიოტიზმი პატრიოტიზმის შემთხვევაში. Ამას სჭირდება აღზრდა, გამომუშავება და ამ ნიადაგზე დაყენება. Ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.